13 ოქტომბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, წმინდა სინოდის წევრ მღვდელთ მთავართა თანამსახურებით, ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს, დაალოცა გვარები და სრულიად საქართველო. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არის ღმერთი. დღევანდელ სახარებაში ჩვენ ვკითხულობთ უფლის სიტყვებს, იყავით მოწყალენი, ვითარცა მამა თქვენი ზეციერი მოწყალე არის. ეს არის მოწყალება, ეს არის ის გზა, რომელიც მიიყვანს ადამიანს სასუფეველში. ჩვენ ძალიან ხშირად ვერ ვხედავთ გაჭირებულ ადამიანებს. ძალიან ხშირად იმდენად დაკავებული ვარ ჩვენი ზრუნვით, ჩვენი თავისთვის, ჩვენი ინტერესებისათვის, რომ გვაიწყდება, რომ ჩვენს გვერდით არიან ადამიანები, რომელთაც უჭირს. აი ამიტომ უფალი გვეუბნება, იყავით მოწყალენი, ვითარცა მამა თქვენი ზეციერი მოწყალე არის. ვინც წყალობს მოყვასსა თვისა, მას წყალობს უფალი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. შემთხვევით არ არის ის, რომ უფალმა მოგვიყვანა მსოფლად. ჩვენი მიზანი, ჩვენი ზრუნვა უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა იმაში, რომ ჩვენ დავუახლოვდეთ უფალს, დავუახლოვდეთ მოყვასსა, დავუახლოვდეთ ბუნებას და შეიკრას ეს პიროვნების თლიანობა. როცა ჩვენ ვამბობთ ადამიანის შესახებ როგორც პიროვნებაზე, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მას ახასიათებს ისეთი რამ, რაც ახასიათებს ყოველ ადამიანს, სხვებს და მას აგრეთვე ახასიათებს ის, რაც არ ახასიათებს სხვა ადამიანებს. უფალი ქმნის ყველაფერს და ყველას მხოლობით რიცხვში. აი მაგალითად ტყუპი შვილები, ტყუპი ადამიანები შეიძლება გარეგნულად გავდნენ ერთმანეთს, მაგრამ შინაგანად სრულიად განსხვავებული იყვნენ. ასე რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, რომ ჩვენ ვიყოთ
ღვთის შვილები, რომელიც ქმნის ნებასა ღვთისას, არის მონა და არის თავისუფალი. აი ადამიანი უნდა იყოს თავისუფალი, რომ შექმნას ახალი იდეები, გამოთქვას ახალი აზრები. არის ადამიანი, რომელიც ვთქვათ დამოკიდებულია სხვაზე, მაგრამ არის ისეთი ადამიანი, რომელიც არ კმაყოფილდება არსებულით და ფიქრობს და ქმნის, შობს ახალ იდეებს. აი ასეთი ამისთვის არის მოწოდებული ადამიანი. არის ერთი პრობლემა, რომელიც აწუხებს მთელ მსოფლიოს, ეს არის დამოკიდებულება მამებსა და შვილებს შორის, მშობლებსა და შვილებს შორის, უფროსი და უმცროსი თაობებს შორის. ეს უნდა იყოს ერთი მთლიანობა, უფროსი და უმცროსი თაობა. თუ ეს მთლიანობა დარღვეულია, სუსტია ის ერი და ის ხალხი, სადაც ეს დარღვეულია, ეს მთლიანობა. მე მახსენდება ისტორიიდან კონფუცის ცხოვრება. კონფუცი იყო თქვენიცით დიდი ფილოსოფოსი და მეცნიერი ჩინეთის. ერთხელ კონფუცი თავის მოწაფეებთან ერთად მიდიოდა სხვა ქალაქში და შენიშნა, რომ ერთი ადამიანი იჭერდა ჩიტებს. მივიდნენ კონფუცი და მისი მოწაფეები მივიდნენ იმ ადამიანთან და ნახეს, რომ რამდენიმე ჩიტი იყო დაჭერილი. და კონფუცი ეკითხება იმ ჩიტების დამჭერს. სულ ახალგაზრდა ჩიტებიაო და ხანში შესული ჩიტები რატომ არ არიანო, რატომ არ იჭერო? და იმან უპასუხა, რომ მათ მეტი გამოცდილება აქვს და ვერ მიჭერო. ძნელია მათი დაჭერაო. მიუბრუნდა თავის მოწაფეებს და უთხრა, დაიმახსოვრეთო, რომ აი ეს კავშირი უფროსსა და უმცროს თაობებს შორის აუცილებელია. ჩვენ ძალიან ხშირად გვავიწყდება ჩვენი უფროსი თაობა, ჩვენი წარსულები. მე მაქვს სურვილი, რომ გამოვყოთ ისეთი დღეები, როცა ჩვენ გაიხსენებთ ჩვენს წინაპრებს, ჩვენს გამოჩენილ ადამიანებს. და მე მინდა, რომ ეს პირველი ასეთი შეხვედრა მოაწყოთ დავით აღმაშენებელთან. დავით აღმაშენებელის ცხოვრება, ეს არის საოცრება, ეს არის მთლიანად მინდობა უფლისადმი. თქვენ გახსოვთ,
მისი ბრძოლა დიდგორის ბრძოლა მან ჩახერგა უკან დასახევი გზები და ის მზად იყო თავის ჯართან ერთად თვითონაც დაცემულიყო ოღონდ და ყველაფერს აკეთებდა გამარჯვებისათვის. აი ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პირველი ასეთი შეხვედრა იქნება ჩვენს დიდ მეფესთან. ამისთვის მოემზადებიან მეცნიერები, მსახიობები და ამას ჩვენ მალე ვიხილავთ. მე მინდა დაგვეცოთ ყველანი. მე მინდა შევთხოვო უფალს, რომ უფალმა გახსნას ჩვენი გონება, ჩვენი გული. გაწმინდოს ჩვენი გული, რომ იგი იყოს ტაძარი სულისა წმინდისა. არის ადამიანი პიროვნება, რომელშიც ვითარდება ეს კეთილი თვისებები, მაგრამ არიან ისეთი ადამიანები, რომელთაც არ შეუძლია არსებობა ბოროტების გარეშე. ისინი ცდილობენ დათესონ ღვარძლი, მაგრამ ღვარძლი დაიწובה და ხორბალი დარჩება. დავეცვილი იყავი და გახარებული ჩვენთან არის ღმერთი. შეგახსენებთ, რომ ხვალ არის ჩვენი დიდი დღესასწაული, სვეტი ცხოვრება. სვეტი ცხოვრებაში საღამოს ლოცვა დაიწყება 6 საათზე. ხვალწილვა დაიწყება 10 საათზე. თქვენ ხედავთ, რომ შუაში დაბრძანებულია სიწმინდეები, წმინდა მამების წმინდა ნაწილები. ეს არის დავით აღმაშენებელის დროინდელი წმინდა ნაწილები ჩამოტანილი სხვადასხვა ქვეყნებიდან. ჩვენ გავაკეთეთ ახალი ლოსკუმა, ეს რასაც თქვენ ხედავთ ახლა შექმნილია და ეს წმინდები იქნება დასვენებული დღეს წამბრძანებენ სვეტი ცხოველში, ხვალ იქ იქნება და შემდეგ ეს როგორც ადრე იყო დასვენდება გელათში. ასევე შეგახსენებთ, რომ მომავალი შაბათიდან ლოცვა, საღამოს ლოცვა დაიწყება არა 6 საათზე, არამედ 5 საათზე. იმიტომ რომ მალე ღამდება უკვე. დღეს ჩვენ ვლოცავთ შემდეგ გვარებს. ყოტიები, ადეიშვილები, ლიაძეები, მოსიძეები, კიწმარიშვილები, შვენიერაძეები, მამულაშვილები, ოშხერელები, ჯამაგიძეები, ჩაგუნავები, გორგასალიძეები, ახალბედაშვილები, მელანაშვილები, შატბერაშვილები, მენაფირეები, ფავლენიშვილები, წითელაშვილები, ღიბრაძეები. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, გაგამრავლოთ
და უფალმა მოიღოს დიდი წყალობა ცხელ გვარებზე და ჩვენთან არის ღმერთი. საქართველოს საპატრიარქოს განცხადება. სვეტიცხოვლობის ზეიმთან დაკავშირებით გაცნობებთ, რომ ამ წლის 13 ოქტომბერს, კვირას, ლოცვა დაიწყება 18 საათზე, ხოლო წირვა 14 ოქტომბერს 10 საათზე. წირვა-ლოცვას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე წმინდა სინოდის წევრებთან და სამღვდელოებასთან ერთად აღავლენს. მრევლისთვის ორშაბათს, 14 ოქტომბერს, ავტობუსები გავა საპატრიარქოს მიმდებარე ტერიტორიიდან, დილის 8 საათზე. შევნიშნავთ იმასაც, რომ ლოცვაზეც და წირვაზეც სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში დაბრძანებული იქნება წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის მიერ მოძიებული მსოფლიო დიდთა წმინდანთა წმინდა ნაწილები და ხალხს ექნება საშუალება მიახლებისა.